სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე დეა ნოზაძე. არ ვიცი რამდენად გავცემ თქვენს კითხვას პასუხს, მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩემი ყველაზე დიდი წარმატება არის ეს ურთიერთობები და კავშირები, რაც კი დღემდე შემიძლია. ყველაზე ბედნიერი ვარ მეგობრებთან ერთად. ერთი დღე რო უჩინარი ყოფილიყავი, შეიძლება რამე ცუდი ჩამედინა. ამიტომ ალბათ საბედნიერო და გასახარია ის ფაქტი, რომ ამის შესაძლებლობა არ მომეცემა არასდროს. ბავშვობაში მინდოდა, რომ არ გავზრდილიყავი და მუდმივად რაღაც 5 წლის დე ვყოფილიყავი, რაც სამწუხაროდ არ გამომივიდა. ჩემი ოცნება და ალბათ ერთგვარი მიზანიც ის არის, რომ ჩემმა ეგზისტენციამ და ამაოდ არა ჩაიაროს და სამყაროში ჩემი კვალი დავტოვო. იმ უცნაური რაღაცების, რისაც ბავშვობაში მჯეროდა, ვიტყოდი, რომ ჯერა დღემდე, თუმცა მაინც გამოყოფდი ერთ შედარებით უცნაურ ფაქტს. ბავშვობაში იქიდან გამომდინარე, რომ რაღაც მოვლენებს ვერ უძებნი ფიზიკურ ახსნას, მივაწერდი ხოლმე მისტიკურ არსებებს, აი მაგალითად გრავიტაციას სულ ფიქრობდი, აი გრავიტაციაშიც რაღაც მისტიკური არსებების ხელი ერია. მაგრამ აი შემდეგ, როდესაც უკვე ფიზიკის სწავლა დავიწყეთ და ამა თუ იმ მოვლენას უფრო რეალური ახსნა მოუძებნე, აი მაშინ მივხვდი, რომ მთელი ჩემი რწმენა და იდეოლოგია ყოფილა მცდარი სამწუხაროდ. ვეკუამ და განსაკუთრებით ვეკუას კლას გარშე საქმიანობები დამეხმარა იმაში, რომ აი ჩემი ძლიერი და სუსტი მხარეები განმესაზღვრა და რომ დამედგინა რისი კეთება მომწონდა სადგურს ნამდვილად თავს რეალიზებულად და ასე შემდეგ. და ეს კიდევ თავის მხრივ იმაში დამეხმარა, რომ ჩემი მომავლის შესახებ რაღაც გარკვეული წარმოდგენა შემქმნოდა და ანუ მაგალითად იმის შესახებ მან შემქმნოდა გარკვეული წარმოდგენა, თუ რისი კეთება მინდოდა მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე. ვეკუას მოსწავლეებს ვურჩევდი, რომ აუცილებლად გამოიყენონ ის შესაძლებლობები, რასაც მათ ვეკუას სკოლა თავაზობს. იქნება ეს არ ვიცი, ოლიმპიადები, წრეები, ტურნირები, უბრალოდ პროექტები თუ ასე შემდეგ. მაქსიმალურად ეცადეთ, რომ ყველაფერში გამოსცადოთ თქვენი თავი, იმიტომ რომ ამით შეიქმნით წარმოდგენას იმის შესახებ, თუ რა გინდათ იყოთ, რისი კეთება მოგწონთ, რისი კეთება არ მოგწონთ. შეგძენთ ძალიან დიდ გამოცდილებას და განგივითარებთ ბევრ უნარს, რაც მე რა იმ თელ ცხოვრების მანძილზე ძალიან გამოგადგებათ. და გარდა ამისა, მოგცემთ და შეგძენთ ურთიერთობებს, რაც აი ამ პროექტების და კონკურსების საუკეთესო ნაწილია. იმიტომ რომ აი სტრესთან, რაღაც დაღლილობასთან ერთად ძალიან დიდი პოზიტივი მოაქვს ხოლმე ხალხთან ურთიერთობას და ამიტომ მართლა ყოველას გირჩევთ, რომ გამოსცადოთ ეს თქვენ თავზე და არც ერთი შესაძლებლობა არ გაუშვათ ხელიდან.